მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია ევროპული საქართველოს და თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი თაწმინდაზე შალვა შაუგულიძე, როგორ ხართ? მადლობა, მოგესალმებით, მევესალმები მაყურებელს. დაისაჯა თუ არა საკადრესად ყველა, ვინც მონაწილეობდა სანდრო გირგულიანის მკვლელობაში? არა, რა თქმა უნდა. არ მოხდა უბრალოდ მხილება, ჩემის აზრით, ყველა იმ პირის, ვისაც კავშირი ჰქონდა სხვადასხვა ხარისხით ამ დანაშაულთან. ზოგიერთ შეიძლება ჰქონდა დანაშაულის შეუტყობინებლობის სახით, ზოგს დაფარვის სახით, მაგრამ იმ სუფრას და იმ სუფრაზე, რომელიც აი შარდენბარში იყო სუფრა და იქ ისხდნენ, მოგეხსენებათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირები. ჰქონდა რა თქმა უნდა კავშირი ამ დანაშაულთან და ის პირები გამოძახებული იყვნენ, ვინც უშუალოდ შეასრულა ეს დანაშაული მათ მიერ. მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა ის სრულფასოვანი აი ეს დამატებითი გამოძიებაც კი და ეს პირები პასუხისმგებლობის მიღმა დარჩა. ანუ დაუსჯელები არიან ვიღაცები. ხო, ვიღაც ერთი პირის მხილება მოხდა, რომელიც უშუალოდ იყო ასული, რამდენადაც მე ვიცი, აი იქ სასაფლაოზე, მას ერთი პირი დაემატა შაურდებულებს, მაგრამ სუფრის კავშირი არ დადგა და ეს იყო იქ მთავარი. ეს უნდა გამოჩენილიყო, რომ ეს არ იყო შემთხვევითი კონფლიქტი სანდრო გირგულიანსა და ალანიას შორის სადღაც ბარის გასასვლელში. ეს იყო სცენარი, რომელიც შეთავაზა გამოძიებამ საზოგადოებას და ამის გატანაც ცდილობდნენ, რაც ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ დააყენა, გაიზიარა ჩვენი პოზიციები და საფუძვლიანი ეჭვი ამასთან დაკავშირებით ევროპულმა სასამართლომ. და დამატებით გამოძიებას ალბათ კარგი იქნებოდა, რომ შეძლებოდა ამის გამოკვეთა, თუ რა კავშირი ჰქონდა იმ სუფრას. სულ რამდენი წელი დაჭირდა ამ საქმის მოგებას და თქვენ გარდა ვინ მონაწილეობდა პროცესში? გამოძიების ეტაპში და აქ ადგილობრივ სამართალწარმოების ეტაპში ამ საქმეზე მუშაობდით სანდრო გირგულიანის ოჯახის, დედის და მამის ირინა ენუქიძის და გორან გირგულიანის წარმომადგენლებად. მუშაობდით მიხეილ რამიშვილი, ადვოკატი, კოლეგა გახლავთ და თქვენი მონამორჩილი მე. შემდეგ ევროპულ როდესაც დასრულდა ადგილობრივი სამართალწარმოება, ევროპულ სასამართლოში საჩივარი შევადგინე მე, გავაგზავნე საჩივარი, ეს იყო 2007 წლის ზაფხულში და თუ არ ვცდები 2009 წელს, როდესაც უკვე მთავრობასთან კომუნიკაციის ეტაპი იყო, ანუ მთავრობის შეპასუხებაზე ჩვენ უნდა დაგვეწერა შეპასუხება. ამ დროს ჩამოვიდა სტრასბურგიდან იქ სწავლობდა და იქ დაიცვა მასტერი დავით ჯანდიერმა, რომელიც ჩემი ახლობელი გახლდათ და ჩვენი ადვოკატურის ადვოკატი. ვიდრე წავიდოდა და მე დავით შევთავაზე, რომ ის ჩართულიყო. ვინაიდან მას უკვე დიდი გამოცდილება ჰქონდა, 1 წელი პრაქტიკა ჰქონდა ევროპის სასამართლოში გავლილი. იმავდროულად მას ჰქონდა ბაზა ახალი პრეცედენტების და ის პრეცედენტები, რომლებითაც მე შემეძლო გამემყარებინა პოზიციები, რაც წიგნებში ასახული, მინიმუმ 4-5 წლით უკვე მოძველებულია, ვიდრე ის წიგნი დაიბეჭდა და ასე შემდეგ, ხო? დავითს ჰქონდა ახალი პრეცედენტები ჩამოტანილი და იმავდროულად დავით ფლობდა ფრანგულ ენას და შესაძლებელი იყო პროცესზე გამოსვლა და იმ 30 წუთიანი გამოსვლის სრულად გამოყენება და არა თარჯიმნით, სადაც დრო გეყოფა. ისე რომ დათო ჩაერთო აი ამ ეტაპზე, უკვე მთავრობასთან კომუნიკაცია პასუხის დაწერის ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა მან ამ პოზიციების გამყარებაში, რაც ჩემს საჩივარში იყო იმ თავითვე წარმოდგენილი და საბოლოოდ მივახციეთ იმ შედეგს, რასაც მივახციეთ. რა ეწერა საბოლოო დასკვნაში ევროპული სასამართლო? საბოლოოდ ეწერა ის, რომ სასამართლო, მოდით ახლა აღშფოთებულია თუ როგორ ხელისუფლების სხვადასხვა შტოები და იქ არის ჩამონათვალსაკეთებს სასამართლო თავის გადაწყვეტილებაში შინაგან საქმეთა სამინისტრო მის მიერ ჩატარებული არასრული ცალმხრივი და არაობიექტური გამოძიებით, იგივე პროკურატურის მიმართ პრეტენზია აღმასრულებელი ხელისუფლება იუსტიციის სამინისტროს სახით
და საჯარო აღსრულების დეპარტამენტის სახით, რომელთაც თავისი წილი დააშავეს იქ პირობებში, კომფორტულ პირობებში ყოფნა მსჯავრდებულების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და უმაღლესი აღმასრულებელი თანამდებობის პირი პრეზიდენტი იმ გაუმართლებელი შეწყალებით და ასე შემდეგ, როგორ ეს სხვადასხვა შტოები და სხვადასხვა ინსტიტუციები ურთიერთპირშეკრულად მოქმედებდნენ, რათა ამ საზარელი დანაშაულის საქმეზე მართლმსაჯულება არ აღსრულებულიყო და მათ შორის, რა თქმა უნდა, ასახელებს საქართველოს სასამართლოებს. ბევრჯერ კითხეს ეს ალბათ, მაგრამ ერთხელაც მინდა რომ კითხოთ, რატომ გადაწყვიტეთ იმდროინდელ მთავრობის თუ ხელისუფლების წევრებთან გაერთიანება დღეს? ძალიან მარტივია ამაზე პასუხი, მე რამდენჯერმე მომიწია ამაზე პასუხის გაცემა საჯაროდ, ვინაიდან ჩემთვის ერთნაირად მიუღებელი იყო უსამართლობა, როდესაც ვიყავი ადვოკატი, სწორედ უსამართლობასთან უფრო ეფექტურად დაპირისპირების მიზნით წამოვედი პოლიტიკაში, ვინაიდან თითოეულ საქმის თუნდაც ევროპის სასამართლოში წარმატებით დასრულება არ იყო საკმარისი ქვეყანაში სამართლის მოსატანად და ვიფიქრე ჩემი მოგზაურებული წვლილი შემეტანა თქვათ პოლიტიკაში საქმიანობით ამ საკითხის გადაწყვეტაში მარტივად რო თქვათ და მოკლედ რო თქვა სამართლის უზენაესობა საჭირო იყო როგორც წინა ხელისუფლების დროს ისე ამ ხელისუფლების დროს. მაშინ როდესაც ამ ხელისუფლებამ გადმოიბარა აი ის უსამართლობა, რაც იყო წინა ხელისუფლების დროს და რაც არაპატია საზოგადოებამ სწორედ წინა ხელისუფლებას, მე პარლამენტის წევრი გახდით და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გახდით და რა თქმა უნდა სამართლის სფეროს რეფორმაში თავიდან ბოლომდე ჩართული ვიყავი. 2012 წლიდან ალბათ 2014 წლამდე ეს იყო ის ვადა, რომელიც ჩემთვის საკმარისი გახდა დარწმუნებულიყავი, რომ სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელისუფლებას და ქართული ოცნების ხელისუფლება რაღაც პირობითი ნათქვამია, ფაქტურად ერთ ადამიანის ნებას ექვემდებარება ეს ხელისუფლება. ბიძინა ივანიშვილს თურმე არ ქონია ის განზრახვა, რომ ჩვენ მართლაც სამართალი მოგვეტანა ამ ქვეყანაში, რასაც პირდებოდით ერთად 2012 წელს, თავისუფალი დემოკრატები, რომელთა წარმომადგენელი მე გახდით და კოალიცია ქართული ოცნების სხვა სუბიექტები და მას უბრალოდ არ მოსწონდა სხვის ხელში მართვადი სასამართლო, სხვის ხელში მართვადი პროკურატურა და სამართალწარმოების სისტემა მთლიანად, მაგრამ საკუთარ სამსახურში ქონდა განზრახული, რომ ისინი გადმოეყვანა და ჩვენ როდესაც დავიწყეთ 2012 წელს ძალიან კარგი სასამართლო რეფორმა, თანდათანობით გახდა ნათელი, რომ უბრალოდ ეს ადამიანი არ გვაძლევს საშუალებას ამ რეფორმის განხორციელების. ხდებოდა უკვე ინიცირებული კანონპროექტებიდან იმდებულებების უკან გათხოვა, გატანა და მხოლოდ მისინების შესაბამისად ხდებოდა ესეთი რამ, რომელიც ფაქტურად გამოშიგუნა ხდებოდა კანონ და ვიღებდით კანონს კანონისთვის და პირიქით იღებდა საპარლამენტო უმრავლესობა ისეთ დებულებებს და პოზიციებს, რომლებიც კიდევ უფრო ინსტიტუციურ რად აძლიერებდა მმართველი პოლიტიკური ძალის კონტროლს სასამართლო ხელისუფლებაზე. შემდეგ იყო პროკურატურის კანონი, სასამართლო რეფორმას ტალღებად მოინათლა და თანდათანობით, მაგრამ თანდათანობით სულ უფრო და უფრო უარესდებოდა და ნათელი ხდებოდა, რომ უბრალოდ სრულად იქვემდებარებდა კონტროლს სასამართლო ხელისუფლებაზე ბიძინა ივანიშვილი. შემდეგ იყო პროკურატურის კანონი, იგივე მოხდა მიუხედავად იმისა, რომ ვენეციის კომისიამ მოუსწრო შუალედური დასკვნით ამ კანონს და თქვა, რომ ეს კანონი არ მიიღოთ. ეს კანონი არ პასუხობს პროკურატურის დეპოლიტიზაციის მიზანს, რაც ასოცირების ხელშეკრულებით თქვენი ვალდებულებაა და რომ უახლოეს ხანებში მოგვაწოდიან სრულ დასკვნას, სრული რეკომენდაციები და აი ამ შუალედური დასკვნის მიღებისთანავე იმ კვირაში კიდევ მეორე და მესამე მოსმენით დაასრულეს, მახსოვს რაღაც რელიგიური დღესასწაული იყო, იმ დღესაც იმუშავა პარლამენტმა, რომ არ ჩამოესწრო იმ სრულ დასკვნას და მიიღეს. თუ შეიძლება ერთსაც დავამატებ, აი მე მახსოვს ერთ-ერთი რიგით ესეთ ძალიან ცუდი კანონის მიღება, როცა მოახერხეს და გაიტანეს და ამ თავიანთი უმრავლესობით ტაშის კვირით შეეგებდნენ პარლამენტის ტრიბუნიდან თქვი, რომ ძალიან უადგილო აქ ტაში და რაღაც გამარჯვების კიჟინა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი კანონია და ესეთი კანონები გააჩენენ ჩვენ ქვეყანაში ახალგირგვლიანის საქმეებს. და მაშინ ამას ღიმილით შეხვდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, ნუ ეხა ეს როგორ თქვიო, ეხა ჩვენ როგორ დაუშვებთ ამასო. არ მივიღეთ ისევ შვილმოკლული მამები სამართალს ქუჩაში არ ითხოვენ. თუ არის მსგავსი სიმძიმის საქმე გირგვლიანის ნაირი დღეს ამ ხელისუფლების კისერზე.
იცით რა, თავისი შინაარსით და თავისი არსით იდენტური საქმეებია. რა იყო გირგულიანის საქმეში ყველაზე ახსაშფოთე, რა მაღაშფოთა ევროპული სასამართლო და ქართული საზოგადოება, ვიდრე ევროპული სასამართლო აშფოთებოდა, ხო? სახელმწიფოს დამოკიდებულებამ ამ დანაშაულისადმი. ძალიან ცუდია თუ პოლიციის თანამშრომელი ჩაიდენს დანაშაულს და საერთოდ ვინმეც რომ ჩაიდენს. მაგრამ საქმე ის არის, როგორ მიუდგება სახელმწიფო რო იწყებს დანაშაულის გარემოებების გაყალბებას, დამნაშავეთა ხელის დაფარებას, რაღაც პოლიტიკური მოსაზრებებით თუ სხვა მოსაზრებებით, ეს არის აღმაშფოთებელი და ჩვენ იგივე თავისი შინაარსით და არსით, მაგალითად მაჩალიკაშვილის საქმე, მე ვიტყოდი, აი სარალიძის საქმე ალბათ გავს რომ იქაც დარღვეულია სიცოცხლის უფლება პროცედურულ ნაწილში, ანუ სათანადო ჯეროვანი პროცედურებით არ ხდება ამ საქმის არ მოხდა გამოძიება და განხილვა როგორც გირგულიანის საქმეზე. მაგრამ მაჩალიკაშვილის საქმეზე იქ ჩემის აზრით დარღვეულია სიცოცხლის უფლება არა მარტო პროცედურულ ასპექტში, ანუ კონვენციის მეორე მუხლს ორი ასპექტი აქვს, პროცედურული და არსებითი, მატერიალური, არამედ მატერიალურ ასპექტში. ანუ თავად სახელმწიფო წარმომადგენლებმა ჩაიდინეს ეს კვლელობა სახელმწიფოებრივი უფლებამოსილების განხორციელების პროცესში. ჩვენ გირგულიანის საქმეზე, ჩემს საჩივარში დაყენებული მქონდა ეს საკითხიც, არსებითაც მეორე მუხლის დარღვევა, რაზედაც უარი მივიღეთ 4-3-ზე გაიყო მოსამართლეთა ხმები, 7 მოსამართლის ხმა ასე გაიყო. და იქ ითქვა, რომ რადგან ეს პოლიციის თანამშრომლები იმ მომენტში არ იმყოფებოდნენ სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელების პროცესში, თუმცა გამოყენებული იყო სატაბელო იარაღი, თუმცა გამოყენებული იყო იერარქიული დაქვემდებარება, მათი ალანიამ ჩართოის სხვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხომ? მაინც ამ მოტივით გვეთქვა უარი 4-3-ზე გაიყო მოსამართლეთა ხმები. ამ შემთხვევაში პირდაპირ სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელების დროს მოხდა პოლიციელების თანამშრომლების მიერ თუ სპეცრაზმის თუ ვინც იყვნენ ლოგინში 19 წლის ბიჭის კვლელობა და მაშინ როდესაც ამ ადამიანს სტატუსი არ ქონია ან ბრალდებულის თუ ეჭვმიტანილის ან არც არავის დაუძახია გამოკითხვისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რომ მაჩალიკაშვილის საქმე კონვენციის დარღვევის თვალსაზრისით უფრო მძიმეა ვიდრე გირგულიანის საქმეზე დაადგინა ევროპულმა სასამართლომ, ვინაიდან იქ სიცოცხლის უფლება მეორე მუხლი კონვენციის დარღვეულია როგორც პროცედურულ ასპექტში, ისე მის მატერიალურ ასპექტში. თავად სახელმწიფოს წარმომადგენლებს აქვს ჩადენილი დანაშაული. არის თუ არა ქართულ ოცნებაში ადამიანი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს შეეპასუხება? სამწუხაროდ არ არის და ეს არის მისი ტრაგედია და მისი ტრაგედია იქით იყოს მაინდა-მაინც აღარ ვდარდობ ამაზე. ეს არის ძალიან ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის. ვინაიდან ეს ადამიანი ამ ადამიანისთვის მიუღებელია ყოფილა შემთხვევები, როდესაც რაღაც საკითხზე ქონია მსჯელობა და მე ხედავდი როგორ მიუღებელი იყო მისთვის განსხვავებული აზრის მოსმენა. და სიმართლე რომ გითხრათ, მე არ ვიცი რაიმე პოზიტიური შექმნა კი ოცნება. მე მგონი ეს არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც პოზიტიური არ შეუქმნია, გადმოიბარა ყველა ნეგატივი, თქვათ კონტროლი სასამართლოზე, კონტროლი ინსტიტუციებზე, ბიზნესზე, ასე შემდეგ, თუ კი რაიმე ნეგატივი არსებობდა წინა ხელისუფლებაში იმის გამოსწორების ნაცვლად, პოზიტივი არ შეუქმნია და რა თქმა უნდა და თან კიდევ ერთი ძალიან დიდი საშიშროება, რომელმაც იცით ნათქვამი რომ არის ჭირმა მალა და ჭირმა თავი ვერ დამალა უпростоრეთ ჭირმა მე მგონი ამასთან გვაქვს საქმე, მე მგონი თანდათანობით აშკარა ხდება, რომ გარდა იმისა, რომ ამ პოლიტიკურ ძალას არაფერი არც სამართლის თვალსაზრისით, არც ეკონომიკის თვალსაზრისით ვიმეორე პოზიტიური არ შეუქმნია. მე ვფიქრობ, ისინი დასაშვებად მიიჩნევენ ჩვენი ქვეყნის ისევ რუსულ ორბიტაზე დაბრუნებას. სამშობლო რა არის თქვენთვის? სამშობლო და თუ გიომიათ როდისმე? ბევრი რამეა. კი, მიომია აფხაზეთის ომში ომის მონაწილე გახლავართ მისი პირველი დღიდან. მოხდა ისე რომ რაღაც მეგობრების მეგობრები რაღაც მოხალისეთა ესეთი გაერთიანება შეიქმნა და პოლიტიკოსებიდან თუ გახსოვთ ვინმე ომში? კი, მახსოვს გია ბარამიძე. იქ შევხვდით, უკვე კარგა ხნის დაწყებული იყო. ქართული ოცნებიდან უარ ყოფილა ვინმე?
არ მინდა ახლა ისე გამომივიდეს, უბრალოდ ვერ ვიხსენებ, რომ დღეს ქართული ოცნების რომელიმე პოლიტიკური სახე იქ იყო, ესე ვერ ვიხსენებ. მაგრამ მარტო ომით არ ხდება სამშობლოს დაცვა. სამშობლო უნდა დაიცვა ყოველდღიური ცხოვრებით. აი ყველაზე მაგარი ქართველი ვინ არის, ვინც სამშობლოსთვის გააკეთა საქმე, თქვენი აზრით? გააჩნია რა სფეროთი, ხო? ნებისმიერი სფეროდან. ნუ მეფებიდან მე ძალიან მიყვარს ერეკლე მეორე. შეცდომად მიგაჩნია თუ არა, რომ მან რუსეთთან გააფორმა? რა თქმა უნდა, ჩემი მხრიდან იმის თქმა, რომ მე ახლა შევაფასო ერეკლე მეორე და უფრო ვიცოდე რა ჭირდებოდა მაშინ საქართველოს გადასარჩენად. ეს არ იქნება სწორი საქციელი რბილად რო თქვა. რა თქმა უნდა, არავით არის შეცდომა. მეფე რომელიც გარდაცვალების შემდეგ 100-ზე მეტი ნაიარევი ჰქონდა და რომელიც იმ პატარა ოთახში სადაც დაიბადა, აი გარდაიცვალა და მეფე რომელმაც კარის ეკლესია არ მოხატა და როგორც კი ხაზინაში ფული ჩდებოდა, ციხეებს ამაგრებდა და მოუხატავ ეკლესიაში დაკიდებულ რამდენიმე ხატზე ლოცულობდა. ჩემ უდიდეს პატივისცემას იმსახურებს. ახალგაზრდობაში რითი ერთობოდით ძირითადად? რა ვიცი, ბევრი რამით. მეტსახელი თუ გქონდათ რა? მეტსახელი არა. რას გეძახდა? შალვას? კი. შალვას. და ისე მიყვარდა იმ თავითვე ახალგაზრდობაში კი არა, ბავშვობიდან თუ ვიტყვით გატაცება და ჰობი და რაც შემდეგ ცხოვრების წესი ხდება. ნუ პატარაობიდან თევზაობა, მაშინ შემეძლო რომ წავსულიყავი და მეთევზაობა, მახსოვს რაჭაში გვაქვს ჩვენ ძალიან კარგი სოფელი და რამხელა ვიყავი ალბათ 5-6 წლის რო ტბაზე გამთენიისას სიბნელეში მივდიოდი და როცა უკვე გავიზარდა შვილი გამიჩნდა, მახსოვს დედაჩემს უთხარი რომ იმან მოძულებული ხო არ ყავდით, როგორ მიშვებდით მეთქი და ნუ რა ვქნათო ვერ გაჩერებდითო, მართლა ეს იყო, ოღონ პირობა მქონდა დადებული რომ შუა დღისას დავბრუნდებოდი და საღამოს თევზაობასაც არ ვითევზაებდი. შემდეგ რო წამოვიზარდე უკვე და თოფის ყიდვის უფლება, ნუ ასაკს მივაღწიე, შემდეგ ნადირობა, ძალიან მიყვარს თევზაობა, ეხლა უკვე პრიორიტეტულად ნადირობა. კანონს ხშირად არ ღვევდით მაშინ? ახალგაზრდობაში. კანონს არ ვიტყვი რომ ხშირად არ ღვევდი. მაგრამ ალბათ ყოფილა. ნარკოტიკებთან თუ გქონდათ შეხება? კი, ასეთი ცოდვა არის ჩემს კისერზე, გამისინჯია. ცოდვა, ეგ რატო არ ვქვა? ხატოვნად თქვი. დიახ. ხატოვნად. გამისინჯავს, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ გასინჯვაზე უფრო მეტად რაღაც ნარკოდამოკიდებული არასოდეს არ ყოფილა. როგორი უნდა იყოს ჩვენ ქვეყანაში თქვენი აზრით ნარკოპოლიტიკა? რა არის შესაძლებელი დღეს? შესაძლებელია, რა თქმა უნდა, უფრო რბილი უნდა იყოს ეს არაადეკვატურად მაღალი სასჯელები, რომელიც ფაქტიურად გამოიყენებოდა ერთის მხრივ ამ ნარკოდანაშაულის დაბრალებაც ძალიან ადვილია, ჯერ ისედაც გავრცელებულია დაბრალების გარეშეც ხომ და ბევრს შეიძლება აღმოუჩინოს ზემოქმედების ქვეშ ყოფნა ან მცირე ულუფა პირადი მოხმარების მიზნისთვის რო ცხადია. ის არ არის რეალიზაციისთვის გამიზნული იმდენად მცირეა ხომ და გარდა ამისა დაბრალებაა ძალიან ადვილი თუ პოლიცია და სამართალდამცავები ამას ხელს მოაწერენ. და ეს გამოიყენებოდა ორი მიზნით. ჯერ ერთი მოსახლეობისგან თანხის გამოძალვის მიზნით, ვინაიდან ახლა როდესაც ახალგაზრდას ამ ნარკოდანაშაულისთვის შეიძლება 20 წელი და ესეთი სასჯელები მიუსაჯონო, ეს ოჯახები ყიდდნენ სახლს და კარს და მზად იყვნენ და მზად არიან რომ გადაარჩინონ ასეთ მძიმე სასჯელს. ახალგაზრდა ოჯახის წევრი და მეორეც გამოიყენებოდა და გამოიყო პოლიტიკური მიზნებისათვის. იცით, ეს ბევრი პრობაციონერის ყოლა, მათი კონტროლი, ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნებზე გავლენა გაქვს, რომ იმ ოჯახებმა ხმები მოგცეს გარანტირებულად და ჩაგაბაროს ანგარიში, არა მარტო ოჯახებმა, არამედ იქ დავალებების გაიცემა, რამდენი ხმა უნდა მოიტანონ, რომ პრობაციონერს არ გაუცოცხლდეს ის სასჯელი, რომელიც პირობითად კიდია და მოკლეს ნახულივით ხო ის თავზე და ასე ამიტომ ლიბერალური უნდა გახდეს. რას გულისხმობთ? ანუ მომხმარებელი უნდა დაისაჯოს თუ არა რამე ფორმით? იცით, საერთოდ მომხმარებლის დასჯა, რა თქმა უნდა, არ მიმაჩნია გამართლებულად. ლეგალიზაციას თუ ემხრობით, მაგალითად მარიხუანის.
მარიხუანა ხა იმდენად რბილი ნარკოტიკია მოხმარების შემთხვევაში ვემხრობი მოხმარების შემთხვევაში თუმცა რეალიზაცია რა თქმა უნდა არგებია რომ სახელმწიფო მაკონტროლოს ეგ ბიზნესი ბიზნესი თქვენ ფიქრობთ სახელმწიფომ გაყიდოს მარიხუანა არ ვიცი ვერ ვიტყვი ვერ ვიტყვი ამისთვის არა ვარ მზად მაგრამ რაც შემიძლია ვთქვა რაც რეალურად ჭირდება აი ამ სფეროს ეს არის რომ სასჯელის ზომა უნდა იყოს გაცილებით ნაკლები თუ კი რაოდენობა არ აღწევს მართლაც იმოდენობას სადაც აშკარაა რეალიზაციის მიზანი იმ პოზიციას არ ვიზიარებ რომ თუ რეალიზაციის ფაქტზე არ იქნა დაჭერილი რეალიზაციის ფაქტზე 1000-დან ერთი შემთხვევა შეიძლება დაიჭირო, მაგრამ როდესაც კილოგრამობით თქვა ჰეროინი აქვს ვიღაცას, ხო? ის ცხადია რომ პირადი მოხმარებისთვის არ ქონდა. ანუ აი ამ ნიშნით უნდა მოხდეს დიფერენცირება მოხმარებისთვის, ამ ისეთ სუბუქ ნარკოტიკზე როგორც არის მარიხუანა, სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა უნდა გამოირიცხოს და ადმინისტრაციულიც არ უნდა იყოს ახლა ისეთი დიდი ფულადი ჯარიმები, რომ ლამისა სისხლისამართლებრივი ერთი წელი ერჩინოს ადამიანს ამ პირობითი სასჯელი. და დანარჩენს თუ ამას გავაკეთებთ დანარჩენს უკვე გვიჩვენებს რეალობა ეს როგორი მუშაობს და ასე შემდეგ. კი ბატონო. ვისი ადვოკატი არ იქნებით არასდროს? კარგი შეკითხვა, იცით და 15 წელი ვიყავი ადვოკატი და რო დავფიქრდი ვისი ადვოკატობაზე ვამბობდი უარს და ვამბობდი უარს იცით რატომ ადვოკატი ვალდებული ხარ მთელი შენი რესურსით, მთელი შენი ცოდნით, შესაძლებლობით პირუთვნელად აი უნდა მოემსახურო კლიენტის ინტერესებს. აი ვისაც ვიცოდი რომ ვერ მოემსახურებოდი და ამიტომ ადვოკატურ ეთიკას უღალატებდი ეს იყვნენ სექსუალური მოძალადე და თაღლითები. აი თაღლითობა იმდენად რაღაც მიმაჩნდა რომ ადამიანის ნდობის ბოროტად გამოყენება და როცა ადამიანის რწმენას აკარგვინებ, აი ვიცოდი რომ ესეთ ადამიანს ვერ დავიცავდი და რადგან სული და გულით ვერ დაიცავ, არ უნდა იყოს. ბატონო. ღმერთით უგწამთ. კი. თქვენი აზრით უნდა იღებდეს თუ არა საპატრიარქო ბიუჯეტიდან 25 მილიონ ლარს? არა. აი თქვენ მიგაჩნიათ თქვა სამაგალითო ქრისტიანად. თუნდაც არ იყოს ის ქრისტიანი ან სასულიერო პირი. საჯარო პერსონას მეკითხები? სულ ერთია. აი ვინდა ესეთ ადამიანად მე მიმაჩნდა დედა. ბატონო. მის სათნოებიდან, საოცარი სათნოებიდან გამომდინარე. კი ბატონო. საქართველოს სექს სიმბოლო თქვენ მიგაჩნიათ დღეს? ვინ არის? სიმართლე გითხრათ, ესე არ დავფიქრებულ ვარ და რაღაც გამიჭირდება პასუხის გაცემა. პორნო სად უყურეთ პირველად? ბატონო? პორნოგრაფია სად უყურეთ პირველად? აი, როდესაც ვიდეო მაგნიტოფონები შემოვიდა რაღაც ესეთ იმ პერიოდში რამდენიმე პორნოფილმს, მაგრამ რომ გითხრათ ახლა დიდი მოხიბლული ვიყავი. კი ბატონო. არ არის საინტერესო და. ყველაზე ლამაზი ქალები რომელ ქვეყანაში გინახავთ? მაინც უფრო სამხრეთულ ქვეყნებში, იტალია, საფრანგეთი და საქართველო ალბათ უპირველეს ყოვლისა. რა არის პროვინციალიზმი? ცუდი გაგებით ეს არის რაღაც ვიწრო კუთხური ხედვა და აი ამ აქედან გამომდინარე ამის პრიორიტეტად დაყენება რაღაც ზოგადღირებულებებისთან მიმართებით. სიკვდილის მერე რა ხდება? ხდება რამე? სიკვდილის მერე აი სიკვდილამდე როგორც იცხოვრებ, ის ხდება სიკვდილის მერე. რაც არა ცოტა სხვა რამის ჯერა. აი თუ შენ ну როგორ თქვა, სწორად იცხოვრებ. აი რაღაცა შენი ცხოვრების მადლი, რაღაც სიკეთე არ ქრება და დარწმუნებული ვარ გადადის შენ
მომავალ თაობაზე და თუ არა აი ის ცუდიც არ იკარგება და იმის ტვირთიც აწვება მათ. თქვენ როგორ ისურვებდით სიკვდილს? ღირსეულად. კი ბატონო. ვისი ნათქვამის სიტყვები გახსოვთ სულ? კარგი კითხვა. ნუ ბევრი ხომ წაკითხული აი მაგალითად მოხდება ზღვაში რომ არის რომ ადამიანი არ არის დამარცხებისთვის დაბადებული. ადამიანი შეიძლება გაანადგურო, მაგრამ ის დამარცხება არ შეიძლება და ასე შემდეგ და კიდევ მე მყავდა ბიძა თამარ შავგულიძე იურისტი ძალიან კარგი ადამიანი და სწორედ მისი გავლენის ქვეშ გავხდი იურისტი, თორე ექიმების ოჯახიდან ვარ. თლიანად ყველა ჩემს იგივე ექიმი იყო. ერთხელ მითხრა ესე უბრალოდ ყოფით საუბარში და ძალიან დამამახსოვრდა რომ არც ერთი დღე მაღალ მატერიაზე ფიქრის გარეშე. და ძალიან დამამახსოვრდა. კი ბატონო. რო შეგეძლოთ დროში მოგზაურობა, რომელ ეპოქაში წახვიდოდით? და ვის ნახავდით იქ? ცოტა ბანალურია უკვე, იმიტომ რომ ფილმიც კი ამაზე გადაღებული, აი რაღაც 30-იანი წლების პარიზი. ძალიან მთელი მსოფლიოდან იქ თავი მოიყარა, ნუ პარიზი, საფრანგეთი, ხომ, მხატვრები, მწერლები, აი რაღაც მსოფლიო კულტურის თავყრილობა. ვის შეხვდებოდით მაგ წრიდან? ბევრს. მოდელიანის ვან გოგს, ნუ ჰემინგუეის, არ ვიცი, ბევრს, ხა არ მინდა ჩამოვთვალო ყველა. ალბათ პრიორიტეტულად აი მოდელიანის, ვან გოგს და ჰემინგუეის. რა შეიძლებოდა ყოფილიყო პირველი სიტყვა, რაც ადამიანმა თქვა? არ ვიცი, ხედავ. ბოლო რა იქნება? ალბათ გააჩნია ადამიანს. ვიღაც სიკეთეს უსურვებს, ვინც ამ ქვეყანაზე რჩება, ამ ქვეყნად რჩება. აი თქვენ რო იყოთ ბოლო ადამიანი, დედამიწაზე რა სიტყოდით ბოლო სიტყვას? სიტყვა არ ვიცი და ფიქრი ალბათ შვილებზე ფიქრი. ძალიან დიდი მადლობა რომ ესტუმრეთ. მადლობა. ისურვებთ წარმატებებს პოლიტიკურ კარიერაში.